განათლების სამინისტრომ რეგიონში მოქმედი ანსამბლების სასცენო კოსტუმებით აღჭურვა დაიწყო. პროგრამის ფარგლებში ხუთივე მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრებთან არსებულ 10 ფოლკლორულ ანსამბლს სასცენო კოსტუმები გადაეცა. პროექტისთვის სამინისტროს ბიუჯეტიდან 30,000 ლარი გამოიყო. წლის ბოლომდე სასცენო კოსტუმები სიმღერისა და ცეკვის ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლების ოლიმპიადის გამარჯვებულებსაც გადაეცემათ. ხარია რომ ჩოხა ხალხი ჩავისვით და სცენაზე ალბათ წარმატებული ვიქნებით ყოველთვის და განწყობაც გვექნება კარგი რომ სასიმღერო თქონდეს. ორი წელი არ ხორციელდებოდა ეს პროგრამა. წელს განხორციელეთ და ხარჯად იცი თქვენ 30,000 ლარი და მოთხოვნები რომ სოფლებსაც რამდენ კოსტიუმზე ქონდა ეს გავითვალისწინეთ და რა ვიცი არის შენიშნები ცოტა. ჩემთვის არის ძალიან სასიხარულო რომ ადამიანები ხალხი გავახარეთ და მოტივირება ამ ადამიანების სამომავლო მცირე ხალხასებზე დაინტერესება აი ჩვენი ხელოვნებისადმი იქნება ძალიან გამართლებული.